ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიაში დღეს 2013-2014 წლის სასწავლო პროგრამების პრეზენტაცია გაიმართა. სასწავლებლის რექტორმა საზოგადოებას ერთი წლის განმავლობაში გაწეული მუშაობის შედეგები გააცნო და იმ სიახლეებზე ისაუბრა, რომელიც წელს საზღვაო აკადემიის სტუდენტებს ელოდებათ. ირაკლი შარაბიძის განცხადებით, წელს საზღვაო სასწავლებელში 6 სამაგისტრო, 6 საბაკალავრო და რამდენიმე პროფესიული პროგრამა იმოქმედებს. სტუდენტების მომსახურების გაუმჯობესების მიზნით მოქმედებს ერთი ფანჯრის პრინციპიც. დაემატა ახალი საბაკალავრო პროგრამა საკრუიზო მენეჯმენტი. ირაკლი შარაბიძის განცხადებით, ნავსადგურებთან შემდგომში პრაქტიკის გავლის მიზნით მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ამავდროულად სასწავლებელი ევროკავშირის შემოწმების შედეგებს ელოდება. საზღვარგარეთ საზღვაო აკადემიის სტუდენტების დასაქმებასთან დაკავშირებით. დღეისათვის ბათუმის საზღვაო აკადემიაში 1000-მდე სტუდენტი სწავლობს. ჩვენ მივიღეთ 6 სამაგისტრო პროგრამის აკრედიტაცია და 5 საბაკალავრო პროგრამას კიდევ დაემართა ერთი საბაკალავრო პროგრამა, რომელმაც მიიღო ერთი კვირის წინ აკრედიტაცია. ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიას ზრდის სტუდენტთა რაოდენობის მიღებას 2012-13 წლებში თუ ჩვენ მივიღეთ 200 სტუდენტი, წელს 2013-2014 სასწავლო წელში ჩვენ ვაცხადებთ და გვინდა მივიღოთ 650 სტუდენტი.